მარცხენა ფლანგი ფლიანა დამოწურეს, გადავიდნენ უკვე მარჯვენა ფლანგზე. მაღალი ბურთი დაკიდა კუშნერევმა. იმედი აქვს ჩაღა დახვდება მერე კვირიკაშვილი დახვდა კიდევაც ფეხით მოიგერია ვერი. სახიფათო დააფარეს ახლა და სახიფათო სიტუაცია შეიქმნა საქართველოს ნაკრების ჩათვლის მოედანზე, სიტუაცია რომელმაც ლელო მოუტანა რუსების ნაკრებს, ანგარიში გაიცნა 5-0. ეს ყველაფერი იანუშკინის ფეხით ძლიერად დარტყმული ბურთის შემდეგ მოხდა, რომელსაც კვირიკაშვილი მართალია დაეუფლა, თვითონაც ფეხი დაარტყა, მაგრამ დააფარეს და ეს საკმარისი აღმოჩნდა იმისათვის, რომ აი ნახოთ განმეორებით, გალინოვსკის ჩავარდნოდა საბოლოოდ ბურთი ხელში. აიღო, მიწვდა მას მართალია ირაკლი მაჩხანელი საქართველოს ნაკრების კაპიტანი, მაგრამ ვეღარ შეძლო მისი ბოლომდე შემოჭვა და საბოლოოდ ყველაფერი დამთავრდა იმით, რომ ანდრეი ოტროკოვმა გახსნა.